სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გარემოს დაცვის კლუბი ჩამოყალიბდა. Სტუდენტებმა პირველი სამუშაო შეხვედრა უკვე გამართეს. Მის მიზანს ახალგაზრდების გარემოს დაცვითი საკითხებით დაინტერესება წარმოადგენდა. Უმაღლეს დაწესებულებაში ეკოგაერთიანების ჩამოყალიბება ინჟინერიის, აგრარულ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის ინიციატივით განხორციელდა. Როგორც ფაკულტეტის დეკანი გიორგი მესხი განმარტავს, ჯგუფის მთავარ ბირთვს ეკოლოგიის სპეციალობის სტუდენტები წარმოადგენენ, თუმცა მასში გაწევრიანება ნებისმიერ მსურველს შეეძლება, ვისაც გარემოს დაცვის საქმეში საკუთარი წვლილი შეტანასურს. Შეხვედრაზე ხმათა უმრავლესობით სტუდენტებმა ეკოლოგიური კლუბის ხელმძღვანელი და სხვა ძირითადი თანამშრომლები აერჩიეს. Კლუბის ხელმძღვანელი ზურა გელაშვილი სტუდენტებს აქტიურობისკენ მოუწოდებს და მეცხრიერთთან განმარტავს, რომ უახლოეს მომავალში ეკოლოგიური კლუბისთვის სახელი შეერჩევა და ახალგაზრდებში ფუნქციები და უფლება მოვალეობები გადანაწილდება. Ჩვენ ვართ ბედნიერნი, რომ ჩვენს უნივერსიტეტში რეალიზებულია საგანმანათლებლო პროგრამა საბაკალავრო დონეზე ეკოლოგიაში, სადაც ყავს სტუდენტები პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე კურსზე. Სტუდენტების რაოდენობა ძალიან ბევრია, სოლიდურია, დაახლოებით 50, და რადგანაც მათი მომავალი პროფესია არის ეკოლოგია, გვინდოდა, რომ სტუდენტობიდანვე შეხებოდნენ და ქონებოდათ უშუალო, შეიძლება ასე ითქვა, კონტაქტი იმ პრობლემებს, რომელიც ეკოლოგიას განეკუთვნება, და თავიდანვე ისწავლონ აი იმ პრობლემების გადაჭრის გზების ძიება, რომელიც შემდეგ მომავალში მოუწევთ როგორც სპეციალისტებს, როცა დაამთავრებენ ისინი უნივერსიტეტს. Და შევკრიბეთ გუნდი და ეხლა ვყალიბდებით ნენელა და ვაპირებთ, რომ გავაჯანსაღოთ ჩვენი ბუნება და თუ ბევრს ვერაფერს მოახერხებთ, მონაწილეობა მაინც მიიღოთ ამაში. სიტყვას კლუბის ხელმძღვანელს. აი ესე უცებ, მაგრამ სიტყვას. Ინფორმირებული ახალგაზრდა ამ სახელწოდების პროექტის ფარგლებში სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან შეხვედრა გაიმართა. მის მიზანს 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის ახალგაზრდების გააქტიურება და ინფორმირება წარმოადგენდა. პროექტი სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ინიციატივით ხორციელდება. ორგანიზატორების თქმით, პროექტი აქტიურ ახალგაზრდებთან შეხვედრებს, მათ წახალისებასა და საარჩევნო პროცესებში ჩართვას ითვალისწინებს. Ჩვენ უზრუნველყოფთ ამ ვიდეო ბლოგებში გაჟღერებული ინიციატივების მიწოდებას გადაწყვეტილების მიმღებირებთან მოეწყობა მეორე ტურის შეხვედრები ასევე ახალციხეში და ამ შეხვედრის მეორე ტურის შეხვედრის ფარგლებში დარწმუნებული ვართ, რომ ეს ინიციატივები, როცა მიეწოდება გადაწყვეტილების მიმღებირებს, ისინი გაითვალისწინებენ და ამ მხრივ მათი თანამშრომლობა თქვა წარმატებული იქნება. Პროექტი ინფორმირებული ახალგაზრდას ფარგლებში სტუდენტებმა ორგანიზატორებს მინიმუმ ორი ინიციატივა ვიდეორგოლის ან და სტატიის სახით უნდა მიეწოდონ. მასალაში აღწერილი უნდა იყოს ახალგაზრდების ხედვა ქალაქის განვითარების შესახებ, ასევე ის ფაქტორები, რაც მოსახლეობისთვის პრობლემურია. მომზადებული მასალები კი მომდევნო ეტაპზე გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან გაჟღერდება. Ამ პროექტში ეს არის დაკავშირებული იმასთან, თუ რა ჭირდება ქალაქს, რა არის განსავითარებელი და უფრო უკეთ რომ ნახოთ თუ სად რა არ არის გაკეთებული და მივაწოდოთ მე თვითმმართველობას. აღნიშნული პროექტი საინფორმაციო მხარდამჭერი ახალციხეში არსებული გაზეთის სამხრეთის კარიბჭეა. მასში გაზეთიდან სამი თანამშრომელია ჩართული. პროექტის საზოგადოებისთვის გასაცნობად პირველ ეტაპზე სტატია მომზადდა. შემდგომში შეხვედრებს ორგანიზება კოორდინატორმა გაუწია. ახალგაზრდებს იდეების განხორციელებასა და ვიდეორგოლების მომზადებაში კი კიდევ ერთი ჟურნალისტი დაეხმარება. სტუდენტების ინიციატივით მომზადებული ვიდეო მასალები სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე განთავსდება. Სამხრეთის კარიბჭეს ყავს სამი ადამიანი, რომელსაც ევალება ამ პროექტის წარმატებით განხორციელება. კოორდინატორს მეორე შეხვედრა ექნება უკვე საარჩევნო კანდიდატებთან და მთლიანი დატვირთვა ამ ეტაპზე მოდის ტექნიკურ ასისტენტზე, რომელსაც ევალება ნებისმიერ ახალგაზრდას, ვისაც პროექტში ჩართვის სურვილი გაუჩნდება, ტექნიკური მხარდაჭერა აღმოუჩინოს. ორგანიზაცია სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი პროექტ სახელწოდებით ინფორმირებული ახალგაზრდა ქვეყნის 5 რეგიონში ახორციელებს. მის ფარგლებში ზუგდიდში, ქუთაისში, გორსა და თელავში ახალგაზრდებთან მსგავსი ტიპის შეხვედრები გაიმართება. პროექტი ორთვიანია. საბოლოოდ იგი ერთიანი კონკურსით დასრულდება, რომელშიც მონაწილეობას პროექტის მიმდინარეობისას ხუთივე ქალაქის პორტალებზე გამოქვეყნებული ბლოგები და ვიდეორგოლები მიიღებს.
Kide verti imitirebuli sasamartlo procesi samsxe javakhetis sakhmtsipo universitetchi amjerat pirveli kursi studentebma sisxlis samartlis sakme kerzot khuliginoba ganikhiles. Braldebisa da datsvis mkharis mier mtkitsebulebebis tsardgenisa da motsmeta dakitkhvis shemdeg mosamartlem gamamqunebeli ganacheni gamoidana. Sisxlis samartlis kodeksis 239 mukhlis gekve punkti shesabamisat braldebuls pirobit sasjelat 4 tsili tavisuflebis akhveta biesaja. Imitirebul sasamartlo proces samartamtsodne Neli Ghonghadze uzqveboda. Misitkmit procesis monatsileebi yuridiuli facultatis pirveli kursi studentebi iqvnen romlebsats sisxlis samartali rogorc saganin jer gavlili ara. Shekhvedres dasasrulis lektorma studentebs rchevebi misa da im shetsdomebze esaobra, rats mat imitirebuli sasamartlos ganmalobashi daushes. Salian titi camut stile bavivicata, camut stile baiz, camut stile bavam damich mara imasiro. Să se martor și amic oanest, aș fi vădai că cuvatare ragat procesita. Mi-au xedat în sarai camut stile bavam, că mai titi practica i coacă. Când tu s-a dat comandă, camut stile bavis. Să mă maulut, mă maulii uriste biuvat, uri dul facultate studente biuvat la camu gădgeba n-am duliat. Da, tan, itan tim xvi vădro. Profesionale biguste biuvat, matcan, și nici nu smireba da, matcan, strovi directe ubi smireba. Am academic, tau dau, n-am dulat ca argie, ci întrista, ci în momentul profesistus. Mă găsesc la mediul pasotele Macurableba, mă mindea ca gaznat, calbat on lelat itașului, profesorii, romelic, didihanierat, universitet și astaulis, da, mindea pirul și echitrata, chisvat calbat on lela, ramtenihania, rat, ciuns universitet și astaulit. Da, mă găsesc la mediul coengas. Universitetul Mușaub, Orieta Summit Lidan. Ce Mușaub, Mutul, practicul la Speros, Stavidan David Mușaub, Computerul Laboratorie și Vigavi Laborati, Șemdec, sa informații o centris uprosi, Trezdreobit, Kahlavart, Inginerie, Agrarul de Sabune, Visotul Medicinii Rebota Pagotelii, Asociereului Profesor. Disertația David Savi, Orieta Sadcels, tema ze monacem ta baze bis optimizatsia da motkhonebis agmot rtuli tema khvandeli gadasakhedidan Kalbatonul Lela iqo dro rodesats teknikuri baza ar arsebobda da ai rogor astavlit mashin informatikas rotsa ar iqo es bevri kompyuteri rogorts dges gvaqs samtsukharot rogorts mtels kveqanashi chvens khonda problemebi zalya znelia sheleba qelas sferoshi lektorma ra rogor gats mitano studentamde Ჩვენთან სამწუხაროდ იყო პერიოდები, რომ იყო მხოლოდ ერთი, ორი კომპიუტერი თავიდან საწყის ეტაპზე, ძირითადად მაინც თეორიულად გვიწევდა ახსნა, იმ ორ კომპიუტერთან იყო ყოველთვის რიგები პრობლემები, მაგრამ საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, ამ ეტაპმა ჩაიარა. დღესდღეობით ჩვენი უნივერსიტეტი უკვე როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტი შეიძლება ითქვას, რომ ხარგაშლილია Mas aks udidesi baza, mecnierul tehnicuri baza, ahčurvilia practiculat, ola otahi, ola computerul laboratoriebi, teli administrațiul ștati, mecniar și meșalos magram, orastu sama si computeri funcționireps, da isrom uke computeri agararis raime problema, n-am tuat arari, ekusi șudi computerul clasia, da hamžomat kide sami computerul clasis da mateba midis. Როგორც ვთქვით, ქალბატონო ლელა, თქვენი მეუღლეც უნივერსიტეტში ასწავლის, ასევე თქვენი შვილები ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები არიან და რომ გვითხრათ, რას ნიშნავს თქვენთვის უნივერსიტეტი და აქაური ცხოვრება. Რა თქმა უნდა, მე შემიძლია ვთქვა, რომ აი ხატოვანი ფრაზა ხშირად იძახიან, რომ უნივერსიტეტი არის მეორე ოჯახი. Შეიძლება ზოგისთვის ხატოვანია, მაგრამ ჩემთვის ნამდვილად მეორე ოჯახია, ვინაიდან მე უნივერსიტეტის თანამშრომელი ვარ. Ჩემი მეუღლე განაგებს უნივერსიტეტის დაარსებიდან დღიდანვე სპორტის მიმართულებით. Იგი არის სპორტსმენები უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის ერთ-ერთი პედაგოგი. Ჩემი ორივე შვილი ამ უნივერსიტეტის სტუდენტია. Მე სიამაყით ვაცხადებ, რომ მე ჩემი შვილებს ორივეს ურჩია ჩვენი უნივერსიტეტი და ისინი ორივე ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტის სტუდენტები არიან. ქალიშვილი მარიამი და ბაჩიშვილი გიორგი. შესაბამისად, მეოთხე და მეორე კურსის სტუდენტები არიან. Რამდენად ნამდვილად უნივერსიტეტი ჩემი მეორე ოჯახია, თუ არა პირველი. დღეს როგორ შეაფასებდით ჩვენ სტუდენტებს და რას უსურვებდით მათ? პირველ რიგში ყველა სტუდენტს უსურვებ
რომ მიიღოს მაქსიმალური ცოდნა უნივერსიტეტიდან. Მე ვთვლი, რომ უნივერსიტეტი ეს არის ჯერ სტუდენტი და მხოლოდ შემდეგ არის ლექტორი და ადმინისტრაცია. Ჩვენ, როგორც ჩვენი რექტორატი, ისევე ბატონი მერაბის მოთხოვნა არის, რომ რაც კეთდება, ყველაფერი გაკეთდეს საუკეთესო სტუდენტებისთვის. Ინერგება სხვადასხვა, აი ჩვენც ვსწავლობთ პედაგოგები ბევრ რამეს, რათა თანამედროვე ტექნოლოგიები დამნერგოს სწავლების პროცესში. Am miznit pe gahtit America și am asinat otri ciunit alam șomilit, am văzut că am zadat bis cursul de extrui, am cursul de germanis, sertașorul organizația și da, s-au aseti programa, tana medrove, tehnologie, bis au lebis proces și anu ce un student, scarda emisarul, ce nu coi, oile studenti, mogih se nebat, cam o step sabare, sertian platforma modulze, ar se vopse electronul decanatebi, ce un ahla unde și cum nat electronuli cursebi, anu lectoris cursebi, unda ceaiți eros, an video, an audio sahit. Și ei cunosc portalii, s-a dat studentit, record sa lecție o droi șemdec, mas tu cu atragața problema, lecția se hom, an vermoismin, an avant opuvis gamuarico, mas sunt da șeiți los, am lecții smosmena, tavale bibișe sroleba, lector tan comunicația, anu electronuli ganat lebas, ce vnergav, record stam humare sau lebas, am ieșit batonul meu rabit mzadaris, არის ფინანსები გამოყოფილი და ყველაფერი კეთდება, რომ მართლა სტუდენტებს მივაწოდოთ საუკეთესო ცოდნა. Მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და წარმატებებს გისურვებთ თქვენს კარიერაში. Ansambli Tamarioni, Sheikhna Atasha, Sotmuzda, Totmet, Ugo Cicel, Zadia, Race, Ansambli Arsebus, Mravel Tauba, Arizarda, Ansambli, da, Ansambli Amocicel, Gamal Bashit, Horub, da, Aktiuri, Shemukmedeviti, Horubit, Ansambli Sheikhnis Idea, Negutnoda, Universitetis Rector, Spadon, Mera Berizes, da, Sabolo, Totmet, Zadavic, Katmušau, da, Sabolo, Miro, Asti Sahe, Rubogunata, Ansambli, Uda, Čamukali, Bebuliko, Maši, იყო საზდახლობით ესე 12 14 გოგონა და ერთი წლის თავზე 95 წლის მაისში 18 მაისს ჩავატარეთ პირველი სოლო კონცერტი და იქ წარვადგინეთ 20 მეტი სიმღერა და ამ ეს ჩავატარეთ უნივერსიტეტის საერთო დარბაზში საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ამ კონცერტმა და ამან საფუძველი დაუდო იმ ანსამბლის მრავალწლიან ცხოვრებას როდესაც გადაწყდა ანსამბლის შექმნა გოგონები უფრო მეტად აქტიურობდნენ ansambli შექმნისას და საერთოდ ქართული ხალხური სიმღერის სპეციფიკა არის ის რომ უნდა იყოს ერთგვაროვანი ანსამბლი ან უნდა იყოს მხოლოდ მამაკაცები ან უნდა იყოს მხოლოდ ქალები და ამ შემთხვევაში გადაწყდა რომ შექმნილიყო გოგონების ანსამბლი და ფიქრობ რომ თვითონ როდესაც გოგონების ანსამბლია ძალიან მოუხდა მას ის სახელწოდება რასაც ჰქვია თამარიონი ჯერ ერთი ვართ მესხეთში შემდეგ ის ფორმა რომელიც ჩვენი ანსამბლისთვის შეიკერა ეს არის აღებული თამარ მეფის ფრესკიდან და იმ სტილის არის და ამდენად დროთა განმავლობაში ანსამბლის შექმნა რამოდენიმე წლის შემდეგ გადაწყდა რომ ამ ანსამბლს დარქმეოდა თამარიონი ამის შემდეგ ასე ვთქვათ მრავალი საინტერესო კონცერტი ქონდა 97 წელს ფილარმონიაში ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში ჩვენმა ანსამბლი წარსდგა მაყურებლის წინაშე და იქაც გამარჯვებულებს შორის აღმოჩნდა ჩვენი რეგიონიდან მხოლოდ ჩვენი ანსამბლი დაიტოვეს გალა კონცერტზე და ამის შემდეგ გადაწყდა რომ სპეციალური საკონცერტო კოსტუმები უნდა ქონოდათ ჩვენს ანსამბლს 98 წელს შეიკერა ის ფორმები რომელიც ეხლაც გვაქვს და ლამაზატებს შეიძლება გამოიყურება თამარიონის რეპერტუარში არის საქართველოს სხვადასხვა კუთხის ქართული ხალხური სიმღერები, საგალობლები, ქართულ კომპოზიტორთა სიმღერები, უამრავი კონცერტი ჩაგვიტარებია ახალციხეში, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში, მის ფარგლებს გარეთ, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ანსამბლ თამარიონი წარადგენდა უნივერსიტეტს და ძალიან ხშირად ქალაქს და კუთხესაც წელს განსაკუთრებული წელია, ვინაიდან ანსამბლ თამარიონი ხდება 20 წლის და 14 მაისს თამარობას გვინდა რომ აღნიშნოთ ეს თარიღი განსაკუთრებული
Ansamblat, Meshet Dramatul Teatri Shenobashi, Kuidamovic, Ansamblis, Kuela Taubis, Aruma Geneli, Taci Havataru, Teti, Lamazic, Argi, Concerti, Da, Gavir Senotis, Gavir Ligzar, Agzac, Kamulu, Tamarion Ma, Amocitlis, Manzilze, Ansamblit, Dreglu Mariu Bitaris, Republicul de Sainta Șoriso Festival, Mism, Ravalzis, Laureati, Ravali Gildu, Ravali Diplomi, Aximireguli, Masda, practicul Ardar Cenila, Sakartulos, Maștabit, Didi Senevi, Sada, Satamarioni, Argamosula, Eskneva, Operis, Sada, Baletis, Teatris, Sena, Eskneva, Filarmonia, Eskneva, Sportis, Sasahle, Eskneva, Sakartulos, Hoada, Sval, Kukuthebi, Batumis, Teatris, Sena, Rumosis, Zalian, Hsirat, Chaudiudit, Asel, Kutaisi, Telauși, Ovoțlura, Dubice, Ceaslu, Artgenis, Festival, Sada, Arvadgen, Tolme, Chuen, Kuthes, Da, Chuen, Simgherebs, Da, picrobrum, zalean este actiuri, scorebit, scorob, ce alții s-au mai dedidia ca un ligza, da, picrobrum, alții s-au mai ucilat, mohteba asahua, am ce nici scorebisa, am ce nici sahamoze. Da, i kneba, zalean s-a interesat momente, bia se uce, am sam tandaga ușire, dar aer tchel, s-a televizor, da, se ma, ca ke te bula, mravala da mi-a smog se via, ce nici ansamblistul scurat, Da, picrul drău, asahuli, kneba, am ce însă iubileu concertul. Taidan la pide, de sana universității, ce au barat din toată de rimsmenia, da, pe concertul copilor Tamarionis, da, ce mi-e coprebitul, da, na inasarice, da, marica, ocromel, da, diodne, da, i tahan de osmi la parac, a vădnit Tamarion, da, ce mi-e coprebitul la universității, te gândi condare, nu mă sule, ca o gunze. Da, pe o cursi, da, ce mi-e coprebitul, da, i-am munțos. Ce mi-a spus, ai martat o la feria, Tamarioni, Talian Bicos Cartului, Halhuri Simgherevi. Meșe mă odia Coria Testor Medicului, dar nu e al pirul curse. Dar atâta dat cu de atmosfera. Universitatea de Sacea Bare, Ihile, Irele, Tamarioni, Sconceti. Talian Mumet, ona, Ratkma, Dan Dawal, Hmiani, Poliponiuri Simgherevi, Talian Mumet, ona, da, Pașo Bidani, Usmedi, Didisia Monebit. Records pe la cartoli, dar i-am înțeles că am un promi bitgare și am fost avit amarian și am reviat scoate scoa cartul cu trebis sim reviat, dar art dar i-am bednire, internet amarian, iar ce am fost mere ojahi, didi ojahi art, veri pașe biarie, ce nu mi-e grebita, rau, titor lac moslis, dre, iar ce am fost bednire, bis dre. Nah.